კიდევ ერთი სტუმარი უნდა ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში დიდი გეოპოლიტიკური სურათის გათვალისწინებით მეტ აქცენტს გავაკეთებთ მიწოდების ჯაჭვებზე, ტრანსპორტზე, ლოგისტიკაზე. გივით ხელიძე იქნება დღეს ჩემი ბოლო სტუმარი. მოგესალმებით გივი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. გივი, პირდაპირ გკითხავთ ესე ვთქვათ სექტორი თუ არის მზად უფრო მეტად დატვირთული დერეფნისთვის და თქვენი ესე ვთქვათ სექტორის ანალიზი რა არის შექმნილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში საქართველოზე აქცენტით გადია. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად მნიშვნელოვან თემებს განიხილავთ და განსასიამოვნოა მსგავს თემებზე აუცილებლად ოლცნო ველაპარაკოთ ხოლმე რომ რაღაცა დავგეგმოთ მომავალში. ჩვენი დერეფანი ასე ლოგისტიკაზე რო ველაპარაკოთ, რა თქმა უნდა, ელოდება რაღაცა თვირთ ნაკადის მატებას. თქვენ სტუდიაში უკვე ახსენეს ბანდარაბასის სპორტი, რომელიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, თუ რა თვირთი შეიძლება გადმომისამართდეს ჩვენს დერეფანზე. შესაბამისად, ამ თვირთ ნაკადისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, რადგანაც ასევე ახსენეს თქვენ სტუდიაში, რომ არის სხვა ალტერნატიული ვარიანტებიც. ეს თუ არ იქნება მაგალითად საქართველოს, შეიძლება იყოს ჩინეთი. თუ ეს თვირთი მაგალითად წამოვიდა ჩვენთან, ჩვენ ეს კარგად მოემსახურეთ, კარგად გადავზიდეთ და ჩვენი დერეფნის სპეციფიკიდან გამომდინარე მაქსიმალურად კარგად მოემსახურეთ, რა თქმა უნდა ეს დარჩება ჩვენთან. თუ არ მოხდა და რა თქმა უნდა ეს ჩვენი ბრალი იქნება და სხვას ვერავის ვერ დავაბრალებთ. აუცილებლად მზად უნდა ვიყოთ უფრო მეტი განვითარების დაგეგმვისთვის. ჩვენ ამის საშუალება მანამდეც გვქონდა, რომ უფრო განვითარებულიყავთ და დღესდღეობითაც კიდევ გვაქვს დრო და შანსი, რომ რაღაცები ისეთი დავგეგმოთ, რაც ჩვენს მდგომარეობას გამოადგება. ბანდარაბასიდან გადმომისამართებული ტვირთი, რა თქმა უნდა, ცოტათი უფრო გაძვირდება, რადგანაც გზა შეიცვლება და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავახვედროთ ისეთი ინფრასტრუქტურა, განვითარებული ინფრასტრუქტურა, რაც სამწუხაროდ დღესდღეობით არ გვაქვს და გვაქვს, მაგრამ გვინდა რა თქმა უნდა უფრო მეტი, რადგანაც ჩვენ ექსპედიტორებს ზოგადად უფრო გვიყვარს, რაც უფრო დიდი არჩევანი გვაქვს, რაც უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს და რაც უფრო მეტი ვარიანტის შეთავაზება შეგვიძლია კლიენტებისთვის. ჩვენ კონკურენტებთან შედარებით გვაქვს ჩვენს ასე ვთქვათ უპირატესობები, ეს არის ირანის მარშრუტით გავლილი ტვირთი, შესაბამისად ირანს კი აქამდეც ჰქონდა რა თქმა უნდა სანქციები და ტვირთის გავლა მაინც შეზღუდული იყო, მაგრამ შედარებით ნაკლებად ცნობილი და არაბრენდული საზღვაო ხაზები მაინც გადიოდნენ ბანდარაბასის პორტში და შემდგომ ირანის გავლით უკვე აწოდებდნენ ცენტრალურ აზიას ტვირთს. დღესდღეობით თუ ეს უკვე საერთოდ ჩაკეტილი იქნება, ჩვენ დაგვჭირდება რომ უფრო მეტი გქონდეს. შესაბამისად ეს იქნება საპორტო ინფრასტრუქტურა, ეს იქნება სარკინიგზო ინფრასტრუქტურა. დღესდღეობით არის დაწყებული ტენდენცია, რომ პორტებს უწევთ თუ რაღაცა კონკრეტული ტვირთზე უარეს თქმა თავიანთი რესურსებიდან გამომდინარე. ეს შესაბამისად რა თქმა უნდა უწყობს ჩვენი შუადერეფნის სახელს და შესაბამისად ჩვენ გვჭირდება მეტი ვარიანტი, რათა შევთავაზოთ ჩვენს კლიენტებს. ეს იქნება ანაკრის სპორტი თუ ფოთის განვითარების პროექტი, რომელსაც ორივე ძალიან გულშემატკივრობთ ექსპედიტორები. შესაბამისად ჩვენ უკვე აღარ გვექნება თქვათ ის ბარიერები, რაც გვაქვს. გივი, აი თქვენს უშუალო საქმიანობაში, აი ეს გაურკვევლობა, რაც არსებობს, ესე ვთქვათ, ამ დიდ სურათთან მიმართებით, ხომ? იქნება ეს პოლიტიკური თვალსაზრისით თუ იქნება ეს წმინდად ვთქვათ ეკონომიკური თუ ბიზნეს თუ საინვესტიციო თვალსაზრისით. აი რა კუთხით გირთულებთ, ესე ვთქვათ, საქმიანობას და აი თქვენი კოზირი დღეს ვთქვათ რა არის კლიენტის მოსაზიდად ესე ვთქვათ მათ შორის მარშრუტის კონკრეტულად ამ მონაკვეთზე. დიახ, ჩვენი დერეფანი ასე ვთქვათ შუა დერეფანი გამოირჩევა თავის უსაფრთხოებით და სტაბილურობით. მაგრამ აქვს თავისი ასე ვთქვათ მეორე მხარეც, რადგანაც იგი არის ბევრი ქვეყნისგან შემდგარი, ასევე კასპიის ზღვისგან. შესაბამისად რიგ შემთხვევებში უფრო მეტ ბარიერს ვაწყდებით. ანუ ნებისმიერი პატარა რეზონანსი თუ რაიმე პრობლემა არის, ნებისმიერ ქვეყანაში, თუნდაც საქართველოში, თუნდაც აზერბაიჯანში, არის მთლიანად ყველა დამოკიდებული მხარისთვის პრობლემა და ასე ვთქვათ უფრო დიდ პრობლემას წარმოაჩენს. დღეს რასაც უყურებთ ახლა ჩვენ ეს ტვირთი მატულობს რა თქმა უნდა, ასევე იმედი გვაქვს რომ მოიმატებს და ეს ტვირთი პირდაპირ დაკავშირებული არის ამა თუ იმ ქვეყანაში რაღაცა პრობლემის გამო და სხვა დერეფნებში ტვირთის შეუძლებლობა რომ გატარდეს. შესაბამისად ჩვენი მცდელობა უნდა იყოს ის კი არა რომ ტვირთს სხვა გზა არ არის და ჩვენს დერეფანზე გამოევლის. ჩვენ მათ უნდა შევინარჩუნოთ, ჩვენი კონკურენტუნარიანობის გამო უნდა აგვირჩიონ ასე ვთქვათ. შესაბამისად ყველა ჩართული უნდა იყოს ამ მხარეში
დღეს როგორც ჩანს ჩვენ არ ვართ საკმარისად მომზადებული, მაგრამ რა თქმა უნდა იმედს არ ვიკარგავთ და რაღაც თანამშრომლობით ქვეყნების თანამშრომლობით, ასევე ჩართული ინდუსტრიაში ჩართული ყველა მხარის თანამშრომლობით არის შესაძლებელი და მაინც პოზიტიურად ვართ განწყობილი ექსპერტები. კი ბატონო და ბოლოსკენ კითხავთ და ამით შევაჯამოთ, ესე ვთქვათ, ის გაუმჯობესების, ესე ვთქვათ, ის ასპექტები, რაც თქვენ თქვით, ვთქვათ, პორტები, გზები, რკინიგზა ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, გვესმის ჩვენ, რომ საკმაოდ ხანგრძლივი ინვესტიცია ტევადი და ასე შემდეგ. ხო, ანუ ამის ძალიან მარტივად, ძალიან სწრაფ დროში ამ ტემპისთვის ფეხის აწყობა, ესე ვთქვათ, ტვირთის ზრდის ამ ნაწილში ალბათ ასე ვერ გამოვა ობიექტურადაც მათ შორის, მაგრამ აი რა შეიძლება გაკეთდეს, ვთქვათ, აი ბიუროკრატიული მექანიზმების გამარტივების, ვთქვათ, აი რაღაც წესების ჰარმონიზების და ასე შემდეგ. აი თუ არის აქ და ახლა რაღაც ისეთი, რაც აი დამატებულ ღირებულებას შექმნის, ესე ვთქვათ, ამ მარშრუტისთვის. პირველ რიგში მაინც ვიტყოდი რომ ინფრასტრუქტურული განვითარებაა საჭირო, მაგრამ როგორც თქვენ ახსენეთ, ეს უფრო დროში გაწელილი არის და უფრო დიდ რესურსებს და დიდ დროს მოითხოვს, ისი დროც შეიძლება ჩვენ არ გქონდეს. არის რა თქმა უნდა, შემიძლია მაგალითად მოვიყვანო, რაც პირველი მომდის თავში აზრად, აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის საბაჟო ზონა 1, საბაჟო ზონა რომ გაკეთდეს, მაგალითად, რომელზეც ლაპარაკიც მიმდინარეობს, ექსპერტები ამასაც ძალიან დიდად გულშემატკივრობთ. რომ აღარ იქნება საჭირო ვთქვათ ავტომობილი, კონტეინერი თუ რამე ტრანსპორტი იქნება მიადგეს საქართველოს საზღვარს, ჯერ გაიაროს საქართველოს საზღვარი, შემდგომ გაიაროს აზერბაიჯანის. აქ შეიძლება იყოს ერთი, შეიძლება კი არა ლაპარაკიც მიმდინარეობს, რომ ერთობლივი საბაჟო გამშვიდ პუნქტი შედგეს. მსგავსი გადაწყვეტილებები შესაძლებელია რომ მოხდეს. შესაძლებელია რომ პორტებს შორის კავშირი უფრო განვითარდეს და შედგეს რაღაცა ბლოკმატარებლები, შესაძლებელია იყოს რაღაცა დამატებითი რესურსები კერძო კომპანიებმა დააყენონ თავიანთი ახალი ავტომობილები. ძალიან ბევრი რაღაცის მოფიქრება ლოკალურად ესე შესაძლებელი, მაგრამ პირველს მაინც დავაყენებდი უფრო ინფრასტრუქტურულ განვითარებას, რომ უფრო მეტი ფიქრის და უფრო მეტი არეალი გქონდეს ჩვენ ამის შესაძლებლობას. და ის ფაქტი ვთქვათ, რომ ზვირდება ლოგისტიკა ბუნებრივად, ანუ აი ეს თავისთავად ვთქვათ რა ფაქტორია? რა თქმა უნდა, როდესაც ვახსენებთ ჩვენ ჰორმუზის სრუტეს, ესე იგი შესაბამისად იქ გაჩენილი პრობლემები გამოიწვევს საწვავის ფასის ზრდასაც და შესაბამისად მოიმატებს გადაზიდვის ტარიფიც და გადაზიდვაც შუა დერეფანზეც და შესაძლებელია ყველგანაც. ეს არის ძალიან დიდი დაბრკოლება, ეს არის ძალიან დიდი შეუსაბამობა, დღეს რაც ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ავუბათ ფეხი, შესაძლებლობებიდან გამომდინარე დავწიოთ, თქვათ, რაღაცა კონკრეტული რესურსები გამოვიყენოთ და არა მაგალითად რაღაცა უფრო გაფართოებული ასე ვთქვათ. ჩვენ უნდა შევძლოთ რომ რაღაცნაირად დავიჭიროთ ფასიც, იმიტომ რომ დროშიც გაიზრდება გადაზიდვები, ხო? ჩვენამდე სანამ კონტეინერი ჩამოვადა მსოფლიოში ასეთი ამბები არის, ამის დროც გაიწელება. შესაბამისად კლიენტისთვის დრო ეს პირდაპირ ფული არის. თუ ჩვენ კიდე დავახვედრეთ გაზრდილი ტარიფები, რაც ალბათ გარდაუვალი იქნება, რაღაცა სხვა უპირატესობები უნდა შევთავაზოთ და რაც ვილაპარაკეთ, შესაძლებელია რომ ეს იყოს ამიდან გამოსავალი. უღრმესი მადლობა გივი ამ საინტერესო აქცენტებისთვის. გადაცემის ბოლოს ეს იყო გივი თხელიძე. დიდი მადლობა მას.